რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ მასთან საუბრის დაწყება აუცილებელი. ამის შესახებ პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ქალაქ მონტრეში ფრანკოფონიის ორგანიზაციის მე-13 სამიზნე ყოფნის დროს TV5-თან საუბრისას განაცხადა: ჩვენ მზად ვართ დავიწყოთ მოლაპარაკებები რუსეთთან. ყოველგვარი წინაპირობის გარეშე ჩვენ პრაგმატულები ვართ და კარგად გვესმის, რომ მეზობლად ისეთი დიდი მტრისყოფნა, როგორც რუსეთია, სახიფათოა და მასთან დიალოგის დაწყება აუცილებელია. ევროკავშირმა და მსოფლიოში სხვა მნიშვნელოვანმა მოთამაშეებმა აღიარეს, რომ რუსეთმა უკანონოდ განახორციელა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია. Საჭიროა დევნილი ადამიანებს სამშობლოში დაბრუნების საშუალება მიეცათ, განაცხადა პრეზიდენტმა. სააკაშვილი იმედოვნებს, რომ მოდერნიზებული რუსეთი მომავალში არა საფრთხისწყარო, არამედ სტაბილურობის ფაქტორი იქნება, თუმცა აღნიშნავს, რომ დიალოგი გამორიცხულია იმ ფსევდოსახელმწიფოს წარმომადგენლებთან, რომელიც მსოფლიოში არავინ არ აღიარა და სერიოზულად არავინ აღიქვა.